ამ მოვლენების პარალელურად შეგვიძლია ახლა ჩვენ სტუმრებსაც უმასპინძლოთ. ზეგ უკვე გუშინ იყო, საქმე ინდილის ოთერში ზეგ ამდილიდან დადგა, ოღონდ მხოლოდ ჩვენთან. ზეგ არის ის ღონისძიება, რომელსაც ჩვენი პარტნიორები და მეგობრები მასპინძლობენ. გუშინ 20 ივნის გაიხსნა ამბის თხრობის პირველი ფესტივალი, რომელიც სხვადასხვა ინდუსტრიის წამყვალ პროფესიონალებს აერთიანებს და რომლებიც მის მონაწილეებს ამბის გადმოცემის თავიანთ უნიკალურ ხერხს დღეს და ახლა კიდევ გაუზიარებენ. მათაც ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ ის რაც გუშინ თბილისში ხდებოდა, გაეზიარებინათ, მათ შორის იმ მსოფლიოს წამყვანი გამოცემებისათვის, საიდანაც ისინი თბილისში ჩამოვიდნენ. საუბარია ჟურნალისტებზე, რომლებიც ამ ფესტივალში მონაწილეობის მისაღებად ჩამოვიდნენ და რომლებსაც ამ ფესტივალში მონაწილეობისათვის მასტერ კლასები უნდა ჩაეტარებინათ. მოკლედ, ზეგამდე ზე კიდევ ბევრი საინტერესოს გვპირდება და როგორი იყო გუშინ, ამ კითხვით უნდა დავიწყოთ ჩვენ სტუმრებთან საუბარი. ოღონდ ფესტივალამდე მინდა რომ ვკითხო მათ იმის შესახებ, როგორი იყო რეაქცია და რა ხდებოდა გუშინ ფესტივალზე იმ ადამიანებს, რომლებიც უშუალოდ მედიის წარმომადგენლები იყვნენ და რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა პირველი დღის გახსნაში. მოკლედ, შემოგვიერთდნენ ზეგ თბილისის სტორიტელინგ ფესტივალის ორგანიზატორები ქეთი ებანოვიძე და ელენე ჟვანია. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ამ გზიმ ღამის შემდეგ ჩვენთან ერთად ხართ სტუდიაში. არც ისე კარგი ამბები დაემთხვა თქვენს ფესტივალს. რა ხდებოდა გუშინ მთელი დღის განმავლობაში და დღეს იქნება თუ არა ცვლილებები დღის წესრიგში და რა ხდება იმ მონაწილეებთან დაკავშირებით, რომლებიც თბილისში იმყოფებიან, საერთაშორისო მედიის წარმომადგენლები და არა მხოლოდ მედიის წარმომადგენლები? ზოგადად ყველა რისკის გავთვალეთ, ასე ვთქვათ, რაც შეიძლებათ გაგვეთვალა ფესტივალის ჩატარებისას, მაგრამ ასეთ რაღაცას ნამდვილად არ მოველოდით. თქვენ სწორად აღნიშნეთ, ჩვენ გვყავს BBC-ს, Guardian-ის, ძალიან ისეთი წამყვანი მედია პლატფორმების წარმომადგენლები საქართველოში. გახსნის ღონისძიება იყო გუშინ საღამოს 7 საათზე, რომელიც გაიხსნა საქართველოს შესახებ პანელით, საქართველო ახალი რაკურსით, ასეთი დასახელებით ჰქონდა პანელი, სადაც ვაცნობდით ჩვენ სტუმრებს ინფორმაცია საქართველოს შესახებ, სად ვიყავით რამდენიმე წლის წინ და სად ვართ დღეს და წამოგვეციათ ის ამოგვეციათ ეს ამბავი და ყველა მათგანი შეხოთ, ჩვენ ძალიან ღელავდით, მაინც ჩვენი სტუმრები არიან მათ უსაფრთხოებაზე და გვინდოდა რაღაცნაირად არ დაგვეშვა, ასე ვთქვათ, ამ აქციაზე. მაგრამ ყველანი ეს ჟურნალისტი, რა თქმა უნდა, როგორც კი დამთავრდა ჩვენი სესიები, ყველა წავიდა რუსთავაზე და დღეს უკვე დილიდან აი ნახეთ, Guardian-ში დაიწერა სტატია მოვლენების შესახებ, BBC-ც აშუქებს და ძალიან მოიცვა ეს თემა. ფესტივალის დღის წესრიგი მაინც ძალიან მნიშვნელოვანი არის და მნიშვნელოვანი არის მათ შორის იმ შესაძლებლობის გამოყენება ამ ფესტივალში მონაწილეობისათვის, რომელსაც სწორედ ეს ადამიანები ქმნიან, რომლებიც ჩამოვიდნენ საქართველოში თქვენი მოწვევით და რომლებიც ამ ამბის თხრობის ასე ვთქვათ შესაძლებლობებს უზიარებენ მონაწილეებს. იცლება თუ არა რამე დღევანდელ განრიგში და ვინ არიან ეს ადამიანები, უფრო მეტი ინფორმაცია მოგვწოდოთ, როგორც მონაწილეები, ასევე დამსწრე საზოგადოება? დღის წესრიგი არ იცლება, მივდივართ გეგმის მიხედვით. გუშინდელი ამბავიც კიდე უფრო ხას უსვამს, რომ საქართველო რა ეტაპზეა, როგორ ვართ, რას ვაკეთებთ, რომ თავისუფალი ქვეყანა ვართ, პროტესტი გაგვაჩნია და უფრო რაღაცა დადებითად შეხედეს ყველაფერს. იმიტომ ზუსტად მაგაზე გქონდა პანელზე ლაპარაკი და მე ვანახეთ ლაივში რა ხდებოდა. არა მარტო ჟურნალისტები, სხვადასხვა ყველა მწერალი, ბოგი, ყველა წავიდა დემონსტრაციაზე და ნახეს ეს ყველაფერი საკუთარი თვალით. რაც შეეხება ხვალს, ფესტივალის მესამე დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო სესია, ისედაც დაგეგმილი იყო პროტესტის მომავალი, სადაც ძალიან ცნობილი ჟურნალისტი პიტერ პომერანცევი გაუძღვება ამ სესიას, გვეყოლება ქართველი სპიკერიც და მესამე ხოსკეთი გამახსენე მაგ სესიაზე BBC ჟურნალისტი და ესეც ძალიან აქტუალური იქნება და ალბათ მოარგებენ თავიანთ სესიას აქაურ რეალობას. და უახლეს განვითარებულ მოვლენებს ალბათ საინტერესო იქნება მათ შეფასებები. ჩვენ ამ სესიების და პანელების და ვორკშოპების გარდა ქალაქის ტურებიც კონდა დაგეგმილი და გვაქვს და დემანდელი მაგალითად ერთ-ერთი ქალაქის ისტორია, რომელიც საქართველოს უკანასკნელი 100 წლის ისტორიას მიმოიხილავს და ლევან ხამბაშიძე უძღვება ამ ტურს, იწყება პარლამენტიდან აი ნახევარ საათში და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მშვიდობიანად შეიძლება და ზუსტად რა დილას ლევანთანაც ხაზზე ვიყავი და დავიწყოთ ისტორია დღევანდელი დღიდან და წავიდეთ უკან, ასე ვთქვათ, უკანასკნელი 100 წლის. ხაზ გამართლებულ ვორკშოპებს რა თემა მე არის კიდევ ძირითადი და საკონცენტრაციო ამ შემთხვევაში მონაწილეებისათვის შერჩეული?
დღეს პირველი სესია ხარაც გვაქვს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ერთმანეთს ესაუბრებიან Vox 73-ის შექმნის ავტორი ჯო საბია და Warner Brothers-ის ვიცე-პრეზიდენტი Kate Adams-ი. თემა არის iPhone-დან iMac-ამდე თუ როგორ ვითარდება გართობის სფერო ზოგადად. ძალიან საინტერესო იქნება ეს. პარალელურად მიდის ვორკშოპები ჟურნალისტებისთვის, რომელსაც უძღვება დღეს Simon Ostrovsky, რომელიც არის ასევე ძალიან ისეთი აღიარებული ჟურნალისტი. მათ შორის აქ ჩავერთები საიმონი არის ჟურნალისტი, რომელიც ძალიან აქტიურად წერს რუსეთის რეჟიმის შესახებ, პუტინის შესახებ და ზუსტად გუშინ იყო აღშფოთებული იმ ფაქტით, რაც ჩვენთან პარლამენტში დატრიალდა და მოკლედ ამ თემებს რა თქმა უნდა ალბათ ისინი დღეს ვორკშოპის განმავლობაში შეხვდებიან. ზეგ არის აბსოლუტურად მორგებული, შეიძლება ისწავლოს იმ რეალობაზე, რომელიც ყოველწუთიერად გუშინ განმავლობაში ცხოვრობდა, დღესაც დარწმუნებული ვარ ისეთივე ტემპით გაგრძელდება პროცესები და მით უმეტეს ველოდებით ამ დრომდე განცხადებებს, ოფიციალურ განცხადებებს შესაბამისი უწყობებისაგან. თათია ჩაფიჩაძე ცოტა მოგვიანებით შემოგვიერთდება განახლებული ინფორმაციით. რა შეგვიძლია კიდე უთხრათ მონაწილეებს, რა გზავნილი შეგვიძლია დაუტოვოთ ამ ყოველთვის ფონზე? გზავნილი შეგვიძლია დაუტოვოთ ის, რომ ფიქრობ, რომ კარგია, რომ ჩვენს სამოქალაქო საზოგადოებას აქვს ჯერ კიდევ ის, რომ ის სურვილი და შესაძლებლობა, რომ გამოხატოს თავისი პროტესტი, იმედია სახელმწიფო აგებს პასუხს ისეთ მოვლენებზე, რომელიც უშოთ გუშინ დატრიალდა. ამ სტუდია ხალხო მეტი საერთაშორისო რაღაც ღონისძიებები ჩატარდეს საქართველოში, რომ ჩვენს შესახებ რაც შეიძლება მეტ ადამიანმა შეიტყოს და რაღაცა ერთად მობილიზებულად. თუმცა საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც ისედაც დაუშვათ აქტიურად უკანან ხარში საქართველოს სხვადასხვა მიმართულებით, აი ესეთი პლატფორმები და აი ესეთი ღონისძიებები მართლა გვაძლევს შესაძლებლობას რაღაცა გავიტანოთ ჩვენი ხმა, მივაწვდინოთ უცხოეთში. მე გაცემებს დასწრაში გადაცემებს დასწრაში აღნიშნე, რომ ნიშნულ ლანია და ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ სწორედ აი ასეთ ღონისძიებებზე გვიწევდეს ხოლმე ლაპარაკი და განვითარების გზაზე ვიყოთ იმ ფორმით, რა ფორმითაც შეიძლება, რომ თუნდაც თვითონი ჩვენგანი, თუნდაც ზეგ ფესტივალის ორგანიზატორები და მონაწილეები იყვნენ ჩართულები, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ეს ქვეყნისათვის, თვითონი ადამიანისათვის, ადამიანის უფლებათა დაცვისათვის და ეკონომიკის განვითარებისათვის. მადლობა თქვენ იმისათვის, რომ ეყავით ჩვენ თან და ამ ყველაფრის ფონზე მაინც ახერხებთ, რომ იმ გზაზე იდგეთ, რომელიც სწორედ ამ განვითარებამდე მიდის და დაცნობულია, რომ წარმატებით იქნება ეს ფესტივალი ხვალ და ზეგ კიდევ გაგრძელებული და დასრულებული და შემდეგ ფესტივალებზე კიდევ ბევრ ძალიან საინტერესოზე გვექნება შესაძლებლობა, რომ ვისაუბროთ. მათ შორის წინა ფესტივალის გამოცდილების მოვლენებზე, რომელიც ძალიან საინტერესო ანალიზის საფუძველს მოგვცემს და მემორი მემორი გვაჩვენებს ბევრს. ქეთი ებანოვიძე, ზეგ თბილისის სტორიტელინგ ფესტივალის ორგანიზატორი და ელენე ჯვანიას, ამავე ფესტივალის კიდევ ორგანიზატორს მასპინძობით საქმე ინტერესებში და მადლობა მათ კიდევ ერთხელ, რომ წუხანდელი საკმაოდ მძიმე ღამის შემდეგ იყვნენ ჩვენთან ერთად სტუდიაში. ჩვენ ვცდილობთ, რომ